მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ყავ გვეყოლება სტუმარი ნოდარ სირბილაძე, რომელიც ახლახანს გახდა გირჩის პოლიტიკოსი და მინდა რომ თქვენთან ერთად გავიცნოთ ნოდარი, გავიგოთ რა საქმიანობდა ის სანამ პოლიტიკოსი გახდებოდა და როგორ აპირებსო წარმართოს მისი პოლიტიკური კარიერა. მოკლედ მეგობრებო, როგორც გითხარით, დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ნოდარი. ნოდარიც უკვე ადგილზეა, მალე შემოგვიერთდება. გამარჯობა ნოდარ, როგორ ხარ? კარგად, შე როგორ ხარ? არა მიშოს. მადლობა დაპატიჟებისთვის. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენ კარგად ხარ. გადაცემის სტუმარი ხარ. მადლობა თქვენ მოწვევისთვის, კაი ფორმატია მაგ. ძალიან დიდი მადლობა. ნოდარ, მე მინდა რომ რამდენიმე კითხვა დაგისვა თავიდან. და მე უკვე შენი პოზიციები მოვისმინო. ნოდარ, შენ ახლახანს გახდი გირჩის პოლიტიკოსი. გირჩის პოლიტიკოსობამდე რას საქმიანობდი, რა საქმეში მოღვაწეობდი და მოგვიყევი ცოტა შენ შესახებ. ხო, ნუ პირველი ახლა უნივერსიტეტი რო დავამთავრე, ბაკალავრიატი, ნორმალური სამსახური მოკლედ მანდედან დავიწყე რა, პირველი. რა მიმართულებით სწავლობდი ბოდიში? ეკონომიკას. ეკონომიკა. მოგავს სწავლა ცოტა ისეთი ამბავია, სიმართლე გითხრა ხო უნივერსიტეტში. რასაც მასწავლდნენ, ბევრი იქიდან არ მისწავლია, მე შეჩვენა ჩემით მესწავლა. თან იყო რამდენიმე კარგი ორგანიზაცია, რომელიც ინვირებულებებთან რაც მე მაქვს თავისუფალ ეკონომიკურ ნაწილში, ამ ასე ვთქვათ, ინვირებულებებს ხადაგებდა და მოკლედ იმათ პროექტებზე ვიყავდი ხოლმე ცალკე ლიტერატურასაც კითხულობდი კლას გარეშე, ეგრეთ წოდებულს, რასაც არ მასწავლდნენ რა სკოლაში, მაგალითად ჰაიეკი, ფრიდმანი და ასე შემდეგ, ნუ ბევრი იყო მოკლედ ესეთი და განათლება რეალურად მანდიდან მივიღე მე და ვიდრე ესე იყო უნივერსიტეტში. სამწუხაროდ უნივერსიტეტში ეგ პრობლემა არის, რომ ანალიზის საშუალებას არ ასწავლებს. მე გადავალ განათლების საკითხზე, შენი ხედვაც მე მაინტერესებს, მაგრამ თანამ მაგაზე გადავალ, მოდი აკადემიურ განათლებას შევეხოთ. ბაკალავრის ხარისხი დაამთავრებ ხოლმე თუ მაგისტრის? არა, მაგისტრისაც და მე ნუ დოქტორანტურაზე ჩავაბარი, მაგრამ ისე უცხო თუ გითხრა, არც ერთგან არ მისწავლია რაიმე ახალი და განსაკუთრებული უნივერსიტეტში ვერ ნახე ის, რომ რაც გამომადგებოდა მე ცხოვრებაში, ან პირეგულებებთან ახლოსი. სტუდენტური წლები გასაგებია ნოდარ და ვიცი დაიწყე შენი ესე ვთქვათ კარიერა და რა იყო შენი პირველი სამსახური? ხო, პირველი სამსახური ყველაზე მაგრად მაინც მახსოვს პირველი სამსახური რა, ვიყავი მაშინ 16 წლის, არც მთლად განათლებისადმი ინტერესი მქონდა ამ პერიოდში, სუგართობაზე ვიყავი ორიენტირებული. მოკლედ არც ისე არ ვაკეთებდი რა საინტერესოს. ჩემ მომავლისთვის ყოველ შემთხვევაში და მამაჩემმა შენ ეგრე არ გინდაო და მომკიდა ხელი და სადაც მამაჩემი მუშაობდა, მოკლედ ის ობიექტი დაიქირავეს ციგნებისთვის, ანუ ციგნების დამხარისხებელი ადამიანი მუშა სჭირდებოდა, რომელიც დაახარისხებდა ამ ციგნებს, დატვირთავდა და შავის ამუშავებს. ხო, შავის დატვირთავდა შენას კონტეინერით, ეგრეთ წოდებულ პადონს ეძახიან ქართულად, არ ვიცი რა ქვია, პადონი. ის შეკული. კი ბატონო, რაც კონსტრუქცია. მე ამით ასე ვთქვათ, იმუშავდი ხოლმე, ტვირთავდი ამ ყველაფერს და მიმქონდა შემოვის ავტომობილი. ძალიან ძიმე იყო ეგ გამოცდილება რა და იმიტომ მახსოვს ალბათ კარგად, იმიტომ რომ ბევრი რაღაც ანალიზი დავიწყე, რეალურად ეს იყო თუ არა ის რაც ცხოვრებაში ასე ვთქვათ მინდოდა და მოკლედ ეს შავი მუშა ეგრეთ წოდებული ვიყავი დაახლოებით 3 თვე და მახსოვს პირველი ხელფასი ავიღე 280 ლარამდე რა, მაშინ ცოტა ინფლაცია არ იყო და ზუსტად და და ჩემო მაშინ მითხრა რომ შვილო შენ პირველი ფასი აი ცხოვრებაშიო და შენც რაღაც ღირებული იყიდო და მაშინ პირველად კარგი ფასი და 150 ლარამდე საათი ვიყიდე. მემდე მაქვს ის საათი როგორც არის რაღაცა პირველი მონაპოვარი პირველი ასე გავიმარჯვე ვიშრომე ვიბრძოლე და ამავდროულად მეგრო დავამთავრე. მე იყო ალბათ ყველაზე ძიმეთ რაც მახსენდება, ანუ ეს ხო მაინც უფრო პოზიტიურია რაღაცა ჩემ თავში აზროვნება დაიწყე რომ ესე არ გამოვდა რაც უნდა ვაკეთო. მეორე სამსახური იყო, აი თუ გახსოვს საქართველოსი სუპერთასი რო ჩატარდა. ფინალი რო იყო ბარსელონა, ხო. და სანამ ეგ თამაში ჩატარდებოდა, წინასწარ ბორის პაიჭაძის სახელობის სტადიონი გაარემონტეს. და ისე მოხდა რომ გაარემონტეს ეს საღებავი ჩამოეწოდა. ხო და მე დამიქირავე სამსაღებავების ამხეკავოთ. ოკეი. და ეს იყო ჩემ ცხოვრებაში ყველაზე ძიმე მომენტი, რამდენი მიზის გამო. ერთი რო დაახლოებით 10 საათი გაუჩერებლად რაღაცა რა იყო არ ვიცი, ნიჩი თუ რა იყო, ხო, შპატელი. იმით გაუჩერებლად, მოკლედ აი ესე ხეკდი, ასე ვთქვათ, ამ საღებავს. ოღონდ ცუდი რა იყო, იცი რა ეს თლიანთ ხელს ვეღარ გზნობდი და
ის ადამიანები, ვინც დაგვიქირავეს, მათი დამოკიდებულება იყო რა და დამამცირებელი რა, რომ არავინ არ ხადა, მიდი გააკეთე და აკეთე და აი რომ ახსენდებოდა ძალიან ძიმე იყო რა. თუმცა ბევრი რაღაცა ვისწავლე და მაგ დროიდან მივხვდი რომ მე უნდა განვითარდე, უნდა ვისწავლო და წინ უნდა წავიდე. ანუ შეგვიძლია შენი ცხოვრება გავყოთ ორ ეტაპად. ერთი სადაც შენ არ ფიქრობდი შენს მომავალ კარიერაზე და არ იცოდი უფრო სწორად. ეს შეიძლება განათლების სისტემის ბრალიც იყოს, რომ მაგაზად შეგვიძლია შევხვდეთ. სკოლა იყო ჩემს ყველაზე მძიმე ადგილი. კი ბატონო. ხო და სხვა შორის მე არც მომთა ანუ არ განმეორე ეტაპზე რომ გადავა. აი მეორე ეტაპი შენ გაანალიზე უკვე რომ შენი ცხოვრება სხვანაირად უნდა წარმართა და უნდა ყოფილიყავი რაღაც საქმის პროფესიონალი. აი ეს მომენტიც ხო საინტერესო იყო, იმიტომ რომ აქაც ბევრი გამოწვევა შემთხვევა. რა პირველი გამოწვევა იყო ის, რომ მე შიშები უნდა დამეთრგუნა. სხვაგვარად არ გამოდიოდა, იმიტომ რომ ჩემ ცხოვრებაში ყველაზე დიდი შიში მქონდა საჯაროდ ლაპარაკის. აი სკოლაშიც კი საჯაროდ რო აი ხმამაღლა რაღაცა მეთქვა, თუ ჩემი კანკალადა ხომ და ჩემ მასწავლებელი მე დედაჩემს ეუბნებოდა, რომ რატო ეს შინიაო ჩვენი ამბავს ესე ორი საჯაროდ რამის რო იძახისო ეს ასე თქო ტუჩები უკანკალებს და მივხვდი რომ ეს შიში იყო რაც მაპყოლებდა. ეხლა ლოგიკურია ერთი არო შეეგუო მას და თქვა რომ აი მე შინია და მორჩა ამის განაფერი გამოვადა კომფორტ ზონაში აიკეტო, ან მეორეა რომ გძიბრძოლო მარცხი ბრძოლა მარცხი ბრძოლა და მოკლედ ეგრე დავიწყე რა და მახსოვს მე-12 კლასში ვიყავი პირველად გავედი რაღაცა აი სამთავრობოს პროექტი მოდელირება იყო რა ესეთი მითომ ევროკავშირის მოდელირება და რომ პოლონეთის წარმომადგენელი ვიყავი რა და უნდა მომემზადებინა 10 წუთიანი სპიჩი. და ხალხის წინაშე უნდა მელაპარაკა და ამ დროს შიში მაქვს საშილე, ანუ არ შემიძლია ხალხთან ლაპარაკი, წრემლები მომის რა. ხო და მოკლედ ეს წრეზე ვართ რა და ეს წრე რო დასულა ბოლოს ვიყავი ზუსტად მე და ახლა უნდა მოусმინოთ რომ როგორ სირბილაძეს. ხო და აი უცხო რაღაც მაური იყო, რაღაც და ყველა გაჩუმდა და ყველა თვალები არის ჩემზე რა. ეს პირველი შენი საჯარო გამოსვლა იყო. კი. და ყველა თვალები არის ჩემზე და დავიწყე ეს ლაპარაკი და მოკლედ ისეთი ნერვიულობა დამემართა. ჯერ გავწიწდი, მერე გავშავდი. მერე ტუჩები ამიკანკარდა, მერეც ვიწაობივიდა და რო დავამთავრე ამას არ ვამეტებ არ გატყუებ, 1-5 წუთი ხალხი იცინი. კვდებოდნენ სიცილით, საერთოდ საიდან მოვიდა, ვინ არისო და ესეც კარგი გაკვეთილი იყო, ტკივნეული მოხვედრა იყო მუშტის, მაგრამ მერე მივხვდი რომ უფრო მეტი უნდა გამეკეთებინა. მე არ გამწუმია მე სარკისინას ვარჯიშობდი ძალიან ბევრს. ისედაც სადაც საჯარო გამოსვლა იყო, კიდე გავდიოდი, კიდე დამსინოდი, მაგრამ მაინც ვაკეთებდი და მერე უცებ ერთ-ერთი რაღაცა უცნაური მომენტი და გარდამტეხი იყო. დებატები იყო ეკონომიკის მთლიანი საქართველოს რეგიონების რა. ბათუმში ჩავედი მაშინ და რატომღაც დავიწყე ეგ დებატები ძალიან თავისუფლად. და იმდენად თავისუფლად დავიწყე, ფინალშიც გავედი. აუ, ვერ მოვიგე, მაგრამ მეორეზე გავედი რა და ერთ-ერთი საუკეთესო დამასახელის როგორც ფიჩეიდა. და ეს ხდება იმ მომენტში, როცა ჯერ შენ კიდე ვერ დავამართე. კი, ზუსტად, წარმოიდგინე. ეს მომენტი იმდენად გარდამტეხი იყო, რომ ამის მერე არ შემშინები არაფერს. და ყველა პარადოქსი ის რა არის, ზარაზის აღმოჩენა მეცნიერება, რომ ცხოვრებაში ყველაზე მეტად რისიც მეშინოდა, ახლა შოულობ ამით ფულს, იმიტომ რომ ლექციებს კითხულობ, გადასაბამი მყავს და ხალხს ველაპარაკები რა. მოკლედ, და ძალიან დიდი არის დღეს შენ დღევანდელი შენი შემოსავლის წყარო არის ლაპარაკი. კი, და რისიც ყველაზე მეტად მეშინოდა, ისევს ლაპარაკი. თან ერთი მომენტიცაა. მოკლედ, ქართული ანდაზა რაც არ უკავს გვაძლიერებს, ნოდარის პირდაპირად გამოხატავს. კი, ხო, უბრალოდ ამას აქვს ძალიან ბევრი ესეთ ძიმე მომენტები, რომელიც ნუ რა თქმა უნდა, ყველაფერში არის ეს. სხვა შორის მე ამ ლაპარაკის ამბავში ხა გამახსენე, შუალედურიც ქონდა, სანამ უკვე ესეთ პროფესიულ ზრდას დავიწყებდი, მე არც განკლომია და როც მივხედავთ იმისა, რომ მე მესამე კურსზე უკვე ასე თუ ისე ბევრი გამჩანდი ხოლმე, დავიწყე ევოლუშენში თმუშაობ, ევოლუშენ ჯორჯიაში, დილერი ვიყავი იქ, მიმყავდა თამაში და ჩემი ანუ მე ძალიან როგორ გითხრა ზუსტად აი 15-16 წლიდან დიდი მიჯაჭულობა და მიჩრევა მქონდა იმის რომ მე უნდა ყოფილიყავი დამოუკიდებელი. მე უნდა მქონდა ჩემი ფინანსები ან ესეთი მომენტებიც იყო რომ აი პირველ მეორე კურსზე როცა ჯერ სამსახური არის, იმიტომ მესამეს დავიწყე მაინც რა ეს evolution and პირველ მეორე კურსზე როცა სტუდენტი ვიყავი და ძირითადად უნივერსიტეტში ან სხვა ორგანიზაციებში ვესწრებოდი ლექციებს, რეალურად არც ფული მქონდა არაფერი, ხო და არც არავის ვეუბნებოდი რომ ფული მომს, ან შოულსაც არ ვეუბნებოდი და მე დედაჩემი მახსოვს ჩუმად იღებდა ხოლმე ჩემს საფულეს
ჩადებდა ფულს და მე რომ გავიდოდი მირეკავდა რომ შულო საფულეში შეგიდე ფული და გეხოცები რა მეკითხა რომ ჭამო რა ესე ვიყავი ანუ დღემდე ესე ვარ მირჩენია მე მქონდეს პასუხისგებლობა მთლიანად იმაზე რასაც ვაკეთ და ალბათ ეს დიდი გარდატეხა იყო ზუსტად აი 16 წლიდან როცა მძიმე შრომის მართლა მძიმე იყო მეტყვი აგვისტოში 35 გრადუსი ციხეში შენ გარეთ ხარ და ტვირთავად ბევრი რაღაცა გავაცნობიერე რა და ამან მოცა ეგ დამოუკიდებლობის მოკლედ ნაწილი რა და აი ამ შენი მძიმე ცხოვრებიდან გამომდინარე რომელიც შენ გამოიარე და შემდგომ ესე განვითარება ესეთი განვითარების ეტაპები გაიარე როგორ მოხდა რომ შენ პოლიტიკით დაინტერესდი ხო ზუსტად ეს ყველაფერი გამოიღო შედეგად მოკლედ იმან რომ უკვე უნივერსიტეტის პერიოდში როგორც გითხარი აქტიურობა დაიწყე ხო ჯერ ვადევნებდი თვალყურს ახდებოდა პოლიტიკურ სივრცეში და თან ეს პერიოდი უნივერსიტეტის იყო გამორკვევის პერიოდი ხო თავიდან ბოლომდე მე რა ღირებულებებს ვატარებ რეალურად ვინ ვარ მე ესეც საინტერესო თემაა შენი ღირებულებები და მაგაზეც გადავალ მაგაზეც აუცილებლად გადავალს და ვუყურებდი სიტუაციას ყოველთვის და ეს სიტუაცია იყო მუდმივად ყალბი რასაც ვუყურებდი ან რაღაცა მატრიცაა ჩვეულებრივი და ეს მატრიცა ყოველდღიურად ერთ და იგივე სიგიჟეს აკეთებს და რას გულისხმობ ხარო მაგალითად ინ ოცნება აიღე გინდ ოპოზიცია აიღე. ხო, აი ეს მატრიცას ქმნიან, ეს ქმნიდნენ ესენ, ეს უეს ახქმა ქმნიდნენ და უბრალოდ ხალხი სეირს უყურებდა და ყველაზე მთავარი რაც არსებობს, ის თავზე არავინ არ ლაპარაკობს. რეალურად შენ გულისხმობ, რომ ქართული პოლიტიკა დისტანცირებულია ქართული ხალხის რეალური საჭიროებების გამო. უნებრევია. ის რა, მე მეცაც გეტყვი, ქართული პოლიტიკა აგებული იყო და არის სიყალბეზე. იმიტომ რომ თუნდაც თავრობა რებსაც აკეთებს ეს ყველაფერი ხო პოპულიზმია ხო აი რაღაცაში ვერევი შემდა გიშველო ანუ ეს პოპულიზმია ოპოზიცია რას აკეთებს ხო ოპოზიციაც იმდენად უაზრო კრიტიკა უაზრო ასე თქვა რწმენები და უაზრო ინიციატივები რომ საბოლოო ჯამში ეს ორი ერთმანეთს ასაზრდოებს ანუ სხვა ეს დაკურებაში და გამორჩევაში ვიყავი რომ ანუ მაშინდელიდან მოყოლა წამიე ვიყავი 19-20 წლის რომ არც ერთ ფლანგს ვერ დაუნახავდი გულწრფელობას რა. იმიტომ რომ ყველა საბოლოო ჯამში ემსახურებოდა ერთ რაღაცას სიგიჟეს. რაც აი ჩემს იყო როგორი დამაკნინებელი როგორც ადამიანის ბუნების წესი და ბრაზდებოდი ამაზე. და ამისად მე აქტიურად დავიწყე უკვე რომ გამოვშდი საზოგადოებაში ერთხელ ცოტა რაღაცა ჭკვიან ორი თქვი მეორეთ უკვე მედიები მწერდნენ და ამ ფერფულში ავყევი. მე ეს საინიციატივო ჯგუფშიც ვიყავი, სადაც რეალურად ეკონომიკური პრობლემების გადაჭრის გზებზე ვლაპარაკობ. ნუ ეს იყო გახდი მესაკუთრე მე ორგანიზაციას დავაფუძნეთ ეკონომიკური ტრანსფორმაციის ცენტრი. ამ პრივატიზაციაზე, რასაც ვსაუბრობთ, სწორედ ამაზე ვიყავით კონცეფცია. როგორ აღმოჩნდი დღევანდელ შენს ადგილს სამყაროსთან გირჩში როგორ აღმოჩნდი მოკლედ? იცი რა არის? აზრი არა აქვს ჩემი აზრი თაი მე ბოლოს ჩემ მეგობრებს თან ერთად გავაკეთე იმათაც ვეუბნებოდი რომ ჩვენი ყოველდღიურობა ეს დრასკოს გუბიჭებო რომ გავდივართ ვინმე თუ გვედებატება უგებთ ვანადგურებთ მოვდივართ დავსტები და აი ფრამაგრები ვართ ვიზახი საზონის დღეში ვცხოვრობ ხო და ერთი და იგივე ვაკეთებ და შედეგი არა აქვს და მე ბოლოს საუბარი მქონდა პირდაპირ უთხარი რომ მე ესე აღარ შემიძლია ჩემი აზრით თუ ამ თემას პედალირებას უწევთ არა მხოლოდ არ თემას არამედ ზოგადად თავისუფლების იდეას მხოლოდ სამხალხო სექტორიდან აქეთ საუბარი არ იქნება მომგებიანი. ამიტომ უნდა წავიდე გირჩში. მოკლედ, ნოდარ, როგორ აღმოჩნდი გირჩში და რა იყო შენი мотиваცია, რომ ამ პარტიაში რა დაინახე ისეთი, რომ შეჩათვალე შეერთება ღირდა. ხო, ჩემი და გირჩის ურთიერთობა ეწყება 2018 წლით. როგორც თვით გამოკვლევაში ვიყავი, მაშინ ნახე გირჩის ბაბლი და იკითხულობი ხოლმე საინტერესო სტატიებს. და შეხედულებებს მოსაზრებებს და ამ ყველაფერმა ძალიან დამაინტერესა. და მე მივხვდი რომ ეს ყველაფერი ჩემს ღირებულებებთან არის ძალიან ახლოს. და აქ დამოკლებული მე მე შენ და ახლოს 2018 წლიდან გირჩის აქტიური გულშემატკივარი ხარ ზე. გულშემატკივარი და პლუს აქტიურები ხონდა იქ ბლოგებსაც წერდი ხოლმე, სტატიებსაც წერდი, ვიდეოებს წერდი, განვიხილავდი ხალხთან ერთად და აი უკვე 2024 წელია ეს პერიოდი იყო ჩემთვის გარდამტეხი, აი განსაკუთრებით ამ არსებული მდგომარეობის ფონზე. იმიტომ რომ გირჩი არის ერთადერთი პარტია, რომელიც აი ამ ემოციურ ფონზე სიმგონებას ინარჩუნებს და იმას ამბობს, რასაც აქამდე იძახდა. და საღი აზრს აქვს. შეიძლება ეს ვიღაცას არაპოპულარულიც იყოს. ვიღაცები აგინებენ, ახლა სხვა ხარ სიტუაცია, მოდი გულწრფელები ვიყოთ, ხო? იმიტომ რომ ოპოზიციაც, ყველა ებრძვის გირჩს. ერთ საინტერესო მომენტი რა არის, რაც მეცინება, რომ ჯო თუ ამ პარტიას არავინ არაფრად არტულებს პირობიტად ანგარიშ გასაცადა ყველა რატო ლაპარაკობს ყველა რატო აკ არის აგრესიით ხო მე მაგალითად თუ ვიღაცაზე
ბევრად ძლიერი და დომინანტი ვარ, იმის მიმართ აგრესია. აგრესია ვერ მიჩნდება, მაგრამ ამათ უჩდება, თან სერიოზა, ისე რატო უჩდება? ზუსტად ის არის, რომ გირჩი არის მართალი და ამათ უწევთ ნებისმიერ რაღაცაზე მორგება. დღესაკურველია გაბრაზებულები იქნებიან და უნდა დაამშვიდო და უთხრა, კაი ვიცი რომ თუ მდგომარეობაში ხარ, მაგრამ ეგ არაფერი გიშველით, იმიტომ რომ გირჩი მართალს არის მართალი პარტია. აი რა შეხედულება ჰქონდა 2020 წლის არჩევნების მერე, როცა გირჩმა 4 დეპუტატი გაიყვანა პარლამენტში და მოხდა ეგრეთ წოდებული გირჩის დაშლა. კი. ამ აქ როგორი იყო, როგორი იყო? უცხოდ რომ გითხრა, აი პირველი ემოცია რაც ჰქონდა, გასაკვირველი იყო გულდასაწყვეტი რა. გულდასაწყვეტი ხა იმიტომ რომ აი ეს ერთ ორგანიზმად წარმომედგინა და ყველა ძალიან მიყვარდა და ასე შემდეგ და მაგ დროსაც ხოთაშორის მე ე გარკვეული პერიოდი რამდენიმე თვე უბრალოდ ფიქრობდი რომ აი ეს რო გაიყვნენ ხა რა მოხდება რეალურად რა აი რომელს თან და რომელს უნდა მიენ რომელია გირჩი რეალურად გირჩი მე უბრალოდ გეტყვი ორივე ჯგუფში მაშინაც მათანაც ვიყავი მაგრამ იმ ჯგუფში ვერ დავინახე ის რასაც ხედავ აქ და არის ეს ეგ რაცა ინახე ზუსტად ის ან ბრმად რაღაც ის რწმენა დავინახე იქ ოკეი ოღონდ და პიროვნებების გაღმერთება რაც ძალიან არ მომწონს და აქ გასაკვირველია ხა ამბავ შეიძლება ვიღაცა არის რომელიც აი რაღაცნაირად ზუსტად ეგრე პიროვნების დონეზე მაგრამ ზოგადი ფონი რო აიღო გირჩი პიროვნების დონეზე არ არის რა გირჩი არის უბრალოდ თავისუფალი ხალხი თავისუფალი ხალხის რაღაცა საზოგადოება რომელიც არამხოლოდ ერთი ადამიანი და ეს რა რასაც იტყვის ეგრეა არ თავისუფლად აზროვნებს ნოდარ როგორც ვიცით გირჩს ბევრი მიმართულებით აქვს ინტერესები მე მაინტერესებს შენ კონკრეტულად რა მიმართულებით გაქხედები და რა საკითხებზე აპირებ რო იმუშაო გირჩის შიგნით და ნუ თუ მოხდი საპარლამენტო კონსულტაციაში რა საკითხებზე იმუშაო პარლამენტიდან ხო ნუ პრინციპი პირველი ვიტყვი იმას რო თუ საერთო ღირებულებებზე დგავართ ნუ აქედან ლოგიკის წარმოებაც მარტივია შენ როგორ სხვადასხვა თემისანე მონებრივი ხა გირჩ სხვადასხვა თემას თითქმის ყველაფერზე ფაქტობრივად აქვს თავისი ასე თქვა პასუხი გამოსავალი თუნდაც ხო ეს იქნებაცა ჯანდაც ხო სასამართლო და აი კონკრეტულად დავამატოთ და ასე შემდეგ ხო მე ძირითადში მაინც ამ ეტაპზე და რა გავუსტილებაც ქონდა პრივატიზაციის მიმართულებით მუშაობ ეხა ის რა არის ძამშმოვანი არჩევნები ამაზე ყველაფერთან ხდებით და ასე მნიშვნელოვანია ის რომ აი ამ მომენტში როცა როგორც იქნა რაღაცა მუხტი შედგა ხალხი დაინტერესდა პოლიტიკით რა საქმე არ ყოფილა აი ხა მნიშვნელოვანი სწორი ნაბიჯები და წარმატება ქვეყნისთვის რეალურად ხო და მე მგონია ორი თავი რაღაცა რაზეც ეხავე უნდა დაიწყოს მუშაობა და მთავარი აქცენტები პირველი ეს არის სასამართლო პრივატიზაცია ეს ორი რაღაცა ამიხსენი დეტალურად თითოეული მათგანი როგორ უყურებ რომ გადაწყვეტის გზას მოდი დავთქვათ სასამართლოთი რეალურად ჩვენთანაც ახლოს დგარი თემაა და ხო ისე რა არის რატომ არის ჯერ მოდი ეს ახსნათ ხო სასამართლო და პრივატიზაცია ერთმანეთთან ახლოს ხო რეალურად ხა პრივატიზაციას რომ ამოვთ ეს გულისხმობს იმას რომ ადამიანებს ხდი მესაკუთრეს ხო ასე ვთქვათ მესაკუთრეები ხდებიან და შესაბამისად მადლობა და აქედან გამომდინარე ამ საკუთრებას ჭირდება დაცვა მაგრამ როგორ უნდა დაიცვა ეს საკუთრება თუ შენ სასამართლო არ გაქვს ხო აი მე რეიტინგები ხარ რაც ქვეყნდება ხოლმე სასამართლო სისტემა აი ეკონომიკური რეიტინგები ხო აქ ხო მნიშვნელოვანი დგენილი სასამართლოა მის დამოუკიდებელ ხარისხი ყველგან დაბალია რა რეიტინგიც არ უნდა ნახოს საერთაშორისო და Heritage Foundation-ი იყოს ან სხვა რომელიმე მოკლედ სასამართლო სისტემას აქვს პრობლემა და აი ეს ორი ერთად პრივატიზაცია და სასამართლო არის ზუსტად ერთმანეთს გარეშე არ წარმოიდგენია ორივე უნდა დაიწყოს ასე ვთქვათ ერთდროულად თუ პრივატიზაციაზე ბევრი გვისაუბრია რომ ის მოდელი რაც ახლა ეს მოდელი არ უნდა არსებობდეს რეალურად იმიტომ რომ გულისხმობ ქონების გაყიდვას ეს ქონება ხო ზოგადად რაც ქვეყანაში ხო ჩვენ გვეკუთვნის მაგრამ ეხლა ხო ყველა გამოთიშულები ვართ ხო ჩვენ სმენელი ვინც გვისმენს აი დარწმუნებული ვარ რამდენს ქონია იმის ინიციატივა რომ პრივატიზაციით რაც ქონება მიიღო ან ვინ მიუშვა იქამდე ხო და ჩვენ ვამბობთ უფასო პრივატიზაციას სადაც სპეციალური საპრივატიზაციო ნომინალი მაგალითად ჯედი დაურიგდება თანაბრად ადამიანებს და ამ ჯედის საშუალებით ამათ თუ იმ ქონების მაგალითად იქნება ეს მიწა წყალი, წიაღისეული შენობა ნაგებობის და შემდეგ აუქციონზე აი ამ ჯედებით ივაჭრებ. ანუ ეს არის უფასო პრივატიზაცია. მე მესმის, მაგრამ მოდი აი იცი რა, მე ამას თემაზე ესეთი კითხვები მომისმენია და მოდი ესეც ახსნათ რა, რომ ადამიანებს აქვთ განცდა, რომ ვერ მიიღებენ თან ამის გადანაწილება თანაბრად შეუძლებელია, ვინაიდან თბილისში რაღაც აქტივს უფრო მაღალი ღირებულება აქვს ვიდრე რეგიონში. ხო და აი ეს როგორ უნდა მოხდეს, რომ მაქსიმალურად თანაბრად იყოს? ნუ გასაგები ეს თანაბარი ნომინალის დარიგება მოსახლეობისთვის, მაგრამ თვითონ ადამიანები როგორ შეიძლება და
ხო აი შიშებიც რო დავუძღოთ ადამიანებს რო ვინმე არ მოატყუეთ მათ ხო იცი რა არის მოტყუების ამბავში აქ არაფერია შენაც თქვი ძალიან სწორია ხა ბუნებრივია თბილისში თბილისი უფრო მეტად მოთხოვნადია აქ აქტიური ღირსზვილი მაგალითად რაჭა-ლეჩხუმი არის ერთ-ერთი ყველაზე დაბალ განვითარებული რეგიონი ჩვენთან და იქ რა აქტივებიც არის იმის ღირებულება შედარებით დაბალია იმიტომ ნაკლები ინტერესი ანუ ღირებულებას რა განსაზღვრავს მეტი ინტერესი ხო მოთხოვნა მიწოდო მოთხოვნა ინტერესი მაქვს მე მაგალითად აი იმის ღირებულებაც მოპირობითად ხო ყველაფერი აი მოთხოვნა მიწოდება და ეს დისბალანსი ბუნებრივად იქნება მაგრამ აი რისკიც არ არის ეგ და გეტყვი რატო იმიტომ მაგალითად ჭიათურაში თუ ცხოვრობს ადამიანი რა მასაც აქვს შესაძლებლობა თბილისში აქტივიზმზე ასე რომ დაიწყოს მუშაობა ხო ანუ აუქციონზე თბილისში რაღაც აქტივი გამოდო მაგალითად გამოდია საქართველოს რკინიგზა რა და რკინიგზის აქტივი ასე თქო რკინიგზის აქციონერი გახდა ჩადოს თავისი საპრივატიზაციო ნიშანი ჯედი ამაში რომ აი მე მინდა რომ რკინიგზის აქციონერი გახდე და ჭიათურა ტიპი გახდება რკინიგზის აქციონერი და მიიღებს თავისი ჯედები საპირწონე პროცენტს ხო აი მაგალითად სულ ჯამში რკინიგზის აქციებს შეგროვდა პირობითად 100,000 ჯედი პირობითად და აქედან რაღაცა 1000 იყო ამ კონკრეტული ადამიანს 1% შესაბამისად იგი ის მიიღებს რა ანუ მოდი კარგად რომ გავასალაშინოს და რომ ჩამოვაყალიბოთ ეს პროცესი ჩვენ მომთ ესეთ რაღაცას რომ თუ პირობითად თავისი 1000 ჯედით ადამიანი თბილისში შეძლებს რომ მიიღოს 100 კვადრატული მიწა იგივე რაოდენობის ჯედით რეგიონში სადაც მიწის ღირებულება დაბალია იქ მიიღებს უფრო დიდი რაოდენობის მიწას შეძლებს რომ შეიძინოს ეს დამოკიდებული იქნება მოთხოვნა მიწოდებას. მაგრამ ხო, ანუ რა თქმა უნდა, აუქციონი, აუქციონზეც მოთხოვნა მიწოდება. მაგალითად, აუქციონზე თუ მხოლოდ მე და შენ ვართ, ნაკლები მოთხოვნა, ხო, მაგალითად, აუქციონზე გამოდის მიწა და მხოლოდ მე და შენ ვართ მონაწილეები, ხო? ნუ ხა, ნაკლები მოთხოვნა და პატარა ბიდები შეიძლება გავზარდოს და რაღაც შეიძლება რაღაც 500 ჯედი დაჭდეს. მაგრამ წარმოიდგინე ხა, თუ მაგალითად მე რეგიონში ძალიან მაგარი მიწა არის და 1000 კაცი შეგროვდა, რომელსაც უნდა 1000 კაციანი აუქციონია. ბუნებრივია, რომ იფასი აავა და ავადაზეო. ეს ყველაფერი იგივე მოთხოვნა მიწოდებაზეა და ყველაზე მეტად კარგი მოდელიც რატოა ეს და ერთ-ერთი ჩემ თავარი ინტერესი გაცხოვრებაში რა არის, რომ ადამიანებს დავანახო და მივაჩვიო, რომ თვითონ აიღონ თავიანთ ცხოვრებაზე პასუხისგებლობა. როდესაც ადამიანი გაიაზრებს, რომ თავის ქმედებებს, თავის ცხოვრებაზე მარტო თვითონ არის პასუხისგებელი, დარწმუნებული ვარ, რომ ყველაზე პირველები ისინი მოითხოვენ, რომ სახელმწიფო მინიმალურად ჩაერიოს მაგას ცხოვრებაში. შეუძლებელია თავისუფალ ადამიანს ჭირდებოდეს მამა მარჩენალი ან ვიღაცა კეთილი მშობელი სახელმწიფო სახით, რომელიც მოვა და აი მე შენ გიშვე. და ეს მოდელი სწორედ ამას ემსახურება. ეს მოდელი გეუბნება, რომ აჰა, შენს ბაო, სადაც ხარ, სოფელში ხარ, აგარაკზე ხარ, სადაც ხარ, მე შენ გაძლევ აი ამას, ყველა სამდენს ვაძლევ შენს. ეხა დანარჩენი შენ რეალურად რომელიღაც აქტივს მაგალითად მაღაროებს ან სასარგებლო წიაღისეულს ან ტყის რესურსს ან სასოფლო-სამეურნეო მიწას რას დაიკისაკუთრებ ამათ და როგორ იმარიფათებ ხო ეს ყველაფერი არის შენზე დამოკიდებული და ეს მე მიმაჩნია მორალურად ყველაზე სწორ ამბათი მოდი ერთ საკითხსაც შევეხოთ რა რეალურად შიშები არსებობს პრივატიზაციასთან დაკავშირებით შეიძლება ირაციონალური მაგრამ მაინც ადამიანებს აქვთ ეს განცდა რომ თუ მოხდება პრივატიზაცია, ადამიანები ამას შემდგომ გაყიდიან და აღმოჩნდებიან, აღმოჩნდება ჩვენი ქვეყანა უცხოელების ხელში. რას ფიქრობ, ანუ მიწების გაყიდვა უნდა იყოს აკრძალული, როგორც ახლა არის, თუ უნდა დაეშვას და ადამიანებს თვითონ გადაწყვიტოს ვის მიყიდის თავის მიწას? იცი რა არის? რა არის კერძო საკუთრება, ხო? და გვაქვს თუ არა კერძო საკუთრება საქართველოში? მოდი ესე დავსვათ კიდე. მე თუ მაქვს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა, რომელზეც მაქვს ხოლმე ნახოთ არსებული რეობაში რაღაცა უბრალოდ იქ სიარულის ან რაღაც დათვის დათვისის საშუალება. თუ მე არ მაქვს უფლება, ну მაგალითად ეს მიწა უცხოელზე გავყიდო, ვიღაც ინვესტორს მივყიდო მაგალითად. რანაირად არის ეს რეალურად კერძო საკუთრება? ანუ კერძო საკუთრებაზე რო საუბრობ, კერძო საკუთრებაზე არ საუბრობ იმ ფორმით ზოგადად რაც ახლა გვაქვს. ეს კერძო საკუთრება არის, ეს არის უბრალოდ ფიქსია და მოჩვენება, რომ თითქოს ჩვენ კერძო საკუთრება. წარმოიდგინე ესეთი რაღაცა, შენ თუ ვიღაცა შენს სახლში რაღაცას გიკრძალავს. რანაირად შეიძლება იგრძნო, რომ მე ამ სახლის მესაკუთრება. ხო ცხადია? ხა უცხოელებზე გაიდოთ პირველი ამას დაუშვებდი მე, რომ ონდაც გაიყიდოს. ეხა წარმოიდგინე, უშვებ უცხოელზე გაიდოს. მოთხונה იზრდება რამხელად, მიწფასი რამხელად იზრდება და შე კაი ადამიანობა დალოცულო, შენ კეთილდღეობაც იზრდება, შენი აქტივი უფრო ძვირი ხდება. თუ ბოიზ და მაინც ესე პატრიოტი ხარ და გონია რომ ქართულობას კარგავ, აიღე ეს აქტივი, რომელიც გაძვირდა უცხოეთიდან მოთხოვნის გამო და ჩადე ბანკში აიღეს ეს ხი და შენ გააკეთე მაშინ. ანუ შენ ამბობ რომ აქტივისგან შემოსავლის მიღების წყარო არ არის ერთადერთი რომ გაყიდო. არა, არა, მრავალფეროვანია. მაგალითად ბანკში ჩადე.
გააქირავე. და გააქირავე, ანუ იჯარით გაეც. ბევრნაირი საშუალებაა და ერთ საინტერესო რა არის, ცილა ყველაფერს გაიდიანო ხო? მეც ბევრმა მითხრა და და მე ვეუბნებოდი რომ შენ გაიდი? პირობით. არა, არ გავყიდი. ან სხვა იდიოტი რატო გონია? ან სხვა რატო გონია რომ იდიოტია და ყველა ადამიანი რომ ამასაც მაშინ ვიღა ის ერთი იდიოტი რომ არ გაქვს დათვლილი შემთხვევით დაახლოებით რა რაოდენობის კონებაზია საუბარი და რა რაოდენობის კონება შეიძლება შეხვდეს ერთულ მოსახლეს. თლიანი ვარ ჩვენ მაშინ ადრეს დავთვალოთ თლიანი რაოდენობა აქტივების, რამდენიმე ტრილიონის. ხა თავს მაგაზე ვერ დავდებ, თუმცა აი გირჩი დათვალეს და დამისაბუთეს როგორ დათვალეს 200,000 იყო თუ არ ვცდები, ბოლოს ერთ ადამიანზეც კი რაც მომდის. 200,000 აი იმ აქტივი რაღაც საშუალოდ რო გადაანაწილო თითოეულ მოსახლეზე 200,000 დოლარი. ხო, ხო, დოლარი. აი ესე მოდის დაახლოებით და. ხა წარმოგიდგენი ესეთი ამბავი რა, რომ აი ეს კამდენი ხონება რო გაჩერებული გვაქვს ახლა. და უცებ აი მქონებას ყავს ყოველას მესაკუთრე. მე შენ ჩვენი მსმენელი აგერ ბაჩა, რომელიც გვიღებს და მოსწონს ეს პროექტი. აი წარმოიდგინე ეგეთი რაღაცა. ანუ რა მოხდება ქვეყანაში? მე კიდე ვიცი რა შეხედავ. აბა. აკედა მინდა რომ ახლა ტექნიკურად გადავიდე განათლების საკითხზე. ოკეი. და ესეც შეხედავ რომ ადამიანებს რომელსაც დღესდღეობით არ აქვს განათლება, ესეთი რაოდენობის აქტივი მოიხმარონ და წარმართონ სწორად. ხო არ გაანიავებენ და ხო არ ჯობია რომ ჯერ განათლების ხარისხი აგვეწია და შემდგომ მიგვეხედა პრივატიზაციის. აი, მოდი ესე დავსვაში კითხო, რა არის ის მიჯნა, როცა მივხვდებით, რომ ყველა იმდენად განათლებულია, რომ ყველაფერი ყველა მიხედავს ამას, ხო? ის რა არის? დიდ ფინანსურ განათლებას შემიაზრეთ ის, რომ შენ მილიონერი გახდე, მაგალითად, არ მოითხოს რაღაც გამდიდრდე რა, იმიტომ რომ სულ ამას მომხდნა, წარმატებული ადამიანები, რომელსაც ძალიან ბევრი ეკრეშნენ რონალდოს მაგალითად, ხო? მთელი თავის ხოლმე ფეხბურთს მიუძღვნა. იყო ძალიან წარმატებული ფეხბურთელი და მარტო ამაზე აკეთებდა, ხო, მაგრამ აქცენტს. მაგრამ რატომ მას გახდა ბიზნესმენი? თავისი ბრენდის სასტუმროები ჩამოაყალიბა. ხო, ეხა ვერავინ რა დამაჯერებს, რომ ეს ადამიანი ფინანსებში იყო რა, ლომი და სასწაული, მაგრამ მან დაიქირავა ადამიანი. ეხა წარმოიდგინე, სულ თავი დავანებოთ ყველაფერს რა, არაფერი არ მაბადია და უცებ გადმომეცა აქტივი. ანუ ჩვენი ქონება რითი განსაზღვრა, მარტო ქეში თუ არა ფულიც ხო, რა აქტივი, აი მაგალითად ტრამპის ან მილიარდ რომელიმე მილიარდერის ქონება განსაზღვრება იმ აქტივების ქონებით, რაც აქვს. ხო, ქეში არც უნდა იყოს, არც უნდა იყოს. და წარმოიდგინე, ეხა 100,000 დოლარის ქეში ის მაქვს აქტივი რა. უცებ მე ვარ მდიდარი რეალურად. ანუ მე მაგალითად თუ ავიღებ სესხს, რომ ბიზნეს დავიწყო და ვთქვი, ხო? ელემენტარული რამდენი რაღაცის გაკეთება შეიძლება, ხო? აი წარმოიდგინე, არ ვიცი ფინანსები, არ ვიცი ბიზნესი როგორ ვაკეთო, ხო? მე შემიძლია, ხო, რომ ავიღო სესხი, მოვიზიდო ფული, საკონსულტაციო კომპანია დავიქირაო, საბუღალტრო კომპანია დავიქირაო, საფინანსო კომპანია დავიქირაო, ყველაფერი შესაძლებლობა მაქვს, იმიტომ რომ ეს აქტივი მიმაგრებს ზურგს. და მე თუ ამას არ ვაკეთებ და ვამბობ, რომ აი არ ვიცი. ეს ვის პასუხისგებლობაა? ჩემი თუ შენ? თავის ჩემი, ხო? და ეხლა ზუსტად აქ მივდივარ პასუხისგებლობის ნაწილზე, რომ შენ გეძლევა შესაძლებლობა, რომ მიიღო შენი წიგნი, შენს გეკუთვნის. ამ ეს ქვეყნის ეს პატარა მინდვრული ჩვენი ყველა სიურად ქვეყანას უყურებთ, როგორც რაღაც აქციო საზოგადოებას, რომელიც ყველანი რაღაც წილის მესაკუთრეები ვართ. კი, რეალურად ხო ეხლა ამ გეოგრაფიულ ერთეულში ვცხოვრობ, ასე საქართველო. გვიყვარს ეს ადგილი ჩვენ და ასე თქვა, აი ეს მე მაგალითად ძალიან მიყვარს, ხო, ის მრავალფეროვნება რაც გვაქვს და კი, მინდა რომ აქვე ცხოვრო, მაგრამ მე როგორც ერთ ჩვეულებრივ ადამიანს აქვს ცხოვრობ, მეც მაქვს ისეთივე ხელები, მეც უნდა მქონდეს ისეთივე ხელმწიფება რესურსებზე როგორც სხვას. ანუ ყველა უნდა ვიყოს თანაბრად. რეალურად ყველასია ეს ყველაფერი და რატომ უნდა გამოვიყოს და თქვა, რომ აი ვიღაცის უნდა იყოს. აი ფულზე პრივატიზაციით თან ახლა. თან ისეც არის ზოგს სიმბოლურად ერთხელ რომ იყიდიან ხოლმე. ეს ყო უსამართლოა. ანუ მე გამიგონოთ მეც არ ამქვეყნის შვილი. მეც შრომ უკეთესი მომავლისთვის. მე რატო ვიჩაგრებ, ხო? და ამიტომ ჩვენ ვეუბნებით ესეთ რაღაცას, რომ აჰა ძმაო, შენ შესაძლებლობა, ხო, გამოიყენე თუ არ გამოიყენე, ხო, ეს რეალურად არის შენი პასუხისგებლობა. მე არ ავიდებ შენ გამოპასუხისგებლობას და აი ზუსტად დასაწყისში რაც თქვი რა, რომ გირჩი ყველაზე მეტად ის მიყვარს, რომ არავის არ აიღებს პასუხისგებლობას რა და პასუხისგებლიანი ხალხი არის თავისუფალი ხალხი. ბატონო, ხანაირად არ გამოდის. განათლების საკითხს მინდა რომ შევეხოთ. და მაინტერესებს თქვენ რა ხედვა გაქვთ განათლების მიმართ, როგორ უყურებთ ამ საკითხს და რას ფიქრობთ ზოგადად? იცი რა არის ყველაზე რთული მომენტები ცხოვრებაში გამოვიარე სკოლაში რა. იმიტომ რომ რასაც რამდენიმე სკოლაში ქონდათ, აი მანდ მივხვდი, რომ მაშინ ხარ 9 ვერაფერი გავიაზრე, რომ ცუდად გრძნობდი თავს, აი მაშინ მივხვდი, რომ როგორ გამეტებით ცდილობენ თუნდაც მასალებები რა, მასალებები და შუაში სისტემა. სწორედ სისტემა როგორ გამეტებს ცდილობს რომ თითოეული ადამიანი გახადოს ერთნაირი. მრავალფეროვნება ჩაკლას, უთხრას რომ აი ეს უნდა ისწავლო, იმიტომ რომ გითხარი რომ ეს უნდა ისწავლო.
ეს უნდა გააკეთო, იმიტომ რომ გითხარი ეს უნდა გააკეთო. ჩუმად უნდა იყოს, იმიტომ რომ გითხარი ჩუმად იყოს. ეს ყველაფერი რა კრებსით იყო საშინელება, რასაც უყურებდი და ამას უკვე ემატება აკაკი ის, რომ ეს ადამიანები როცა იზრდებიან, მე უნივერსიტეტში მიდიან, ხო? აი უნივერსიტეტში ზუსტად აი ესეთი მიდგომით, ეს რაც ჩაელექა გონებაში, ზუსტად იმით მიდიან, რომ ყველაფერს თავი უნდა დააქტიონ, ყველაფერი უნდა მიიღონ, რასაც მისცემენ. თავის თავისფალი აზრი არ უნდა ქონდეს და ასე შემდეგ. მე პრობლემამდე მივდივარ და მე ახლა ამ ლექტორობის განმავლობაშიც ბევრი ასეთი ადამიანი შეხვედრი. ადამიანები, რომლებსაც ერთი მხრივ ინტერესი არ ქონიათ და მეორე მხრივ ადამიანები, რომლებიც უბრალოდ ეს თავს გიქნებდნენ. და მე თავიდანვე დავიწყე ესე თემა. შენ გინდა თქვა, რომ იმ დერეკალო ჩამოვაყალიბოთ, მე დავაზუსტებ, რომ ჩვენი განათლების სისტემა ძილოთ ერთ ყალიბში მოაქციოს. თავარია პრობლემა არის რომ სახელმწიფო ეგო განათლებაში. ბატონო, რომელიც განსაზღვრავს თურმე რა უნდა ისწავლოს შემაშურდა. ვიღაც როგორია განსაზღვრავს. სწორად უნდა იყოს შემდეგნაირად, რომ შეუძლებელია ვიღაც ბიუროკრატი გიწყვეტეთ ეს შენი შვილი რაშია კარგი, რაშია ცუდი, რა შეუძლია წარმატებას მიაღწიოს, რაშია. ეს არის შეუძლე ფიქცია. გამოსავალი უნდა იყოს ავტონომიურობა მეტი არაფერი. ანუ ავტონომიურობაში გულისხმობ იმას, რომ აი მაგალითად მე ხა რამდენი თვე შეუძლები შვილს და უკვე ვფიქრობ სად შეიძლება აქ თუ არის აი ეს სკოლა, სადაც შეიძლება თუ არა მიუყვანო თუ ხო არ ჯობია ჰომსკულინგი ვქნა. უკვე სერიოზულად ამაზე ვფიქრობ. ავტორიტეტი ავტონომიური ნიშნავს იმას, რომ მაგალითად მე მისმინოს ასე ვთქვათ დირექცია იმ სკოლის, იმიტომ რომ მე ყველაზე კარგად ვიცი ჩემი შვილის ინტერესი რა არის, იმიტომ რომ მე ჩემს შვილს ველაპარაკები პირობით და ესე იქცევა ყველა მშობელი, ხო? ყველა მშობელი ყოველდღე უყურებს შვილს და იცის რაში აქ ინტერესი, იქნებ ვიღაცას მართლა ვიდეო თამაშებში აქვს დიდი ინტერესი და მაგრად გამოსდის. ან რაღაცა პროგრამები დაიწყო პატარაობიდანვე და იმას აკეთებს, ხო? რატომ უნდა დავსვათ ეს ადამიანი პირობითად რაღაცა რაცა ბიოლოგიის გაკვეთილზე მაგალითად, რომელსაც არ აინტერესებს ეს სული. არ ჯობს რომ რაციც ინტერესია და რაც რეაქცია მომებს. იმაში მიუშვა. შობელმა მიიღოს ამაზე გადაწყვეტილება. შობელი უნდა იყოს ამაზე პასუხისგებლო, იმიტომ რომ ერთადერთი ვისაც ყველაზე დიდი დრო აქვს წესიც ყველა არის შვილი. შვილთანა ყველაზე დიდი დრო და ყველაზე კარგად ესმის შვილის ინტერესი რა არის, ხო? შვილი რო ეტყვის რომ ეს მინდა, კი, მაგ ყველაფერი უნდა გააკეთოს. მე მივარ ერთ პრობლემამდე, რომ ჩვენი მოქალაქეები არ აქვთ არიან გადახდის უნარიანები, რომ შვილებს მისცეს მაღალი ხარისხიანი განათლება, იმიტომ რომ მაღალი ხარისხიანი განათლება ძვირიჭდება როგორც. ხო, ისე რა არის, ეგ სოციალური პრობლემა არის, კი. არის, მაგრამ საწყის ეტაპზე საფსერით შესაძლებელია, რომ თუნდაც ამ საჯარო სკოლას მიეცი ავტონომიურობა. თუ ესე უყურებს საკითხს. მე საერთოდ გონია, რომ განათლება უფლება არ არის ჩემი აზრით. აი ეს უნდა გამო, რაზეც ვიგვაზდები. გულისხმობ იმას, რომ განათლებაც არის ჩვეულებრივი პროდუქტი. როგორც მაგალითად ახლა რომ აი ეს ვიყიდეთ და ფული გადავიხადეთ. განათლებაც იგივე პროდუქტია. ნებისმიერ შემთხვევაში ყველაფერი არის პროდუქტი. ახლა რაც არ უნდა ვიღაცისთვის მძიმე და აღიქმებოდეს რომ რას ქვია ჩემს შულს განათლების გარეშე ტოვებ. მორალურად სწორი რაც არის მე იმას გეუბნები. მორალურად სწორი არის ის რომ აი მაშინ უნდა გადაიხადო შენ ფული. იგი სწორია რომ განათლებაში უნდა გადაიხადო ფული. ხო, მაგრამ დღევანდელი მოცემულობიდან ხო, ამ მოცემულობიდან თუ იმჯელებთ ერთად უკეთეს გამოსავალი იქნება მიეცი თითოეულ სკოლას ავტონომია. აქვე მინდა რომ შევეხო საფასო პოლიტიკას და ზოგადად რომ ჩვენ ქვეყანაში ყველაფრის ფასები ძალიან ძვირია. ჩვენ პირველ გადაცემაში ვახსენეთ რომ სახელმწიფო სერვისების ფასები გაორმაგებული და გახუთმაგებულია. იქნება ეს პარკირების ჯარიმიდან დაწყებული პირადობის მოწმობის აღებით დამთავრებული. რა არის ამ რა იწვევს ამ ეფექტს? და ზოგადად პრობლემას წარმოადგენს ეს და როგორ მოვიგზავნოთ ამაზეც რომ გითხრათ ერთ-ერთი. ხო, ანუ ზოგადად მაგალი ინფლაცია ცხადია რომ თავისე თავის არ მოხდება რა ჩვენთან რაც ხდება. ეხლა ჯაჭვური პროცესია რასაც ახი სერვისების გაძვირება, იმიტომ რომ მაგალი ინფლაცია ვიღაცას ხელფასის გაძვირება, ვიღაცამ ხელფასი უნდა გაზარდოს, იმიტომ რომ იმა დასაქმებული სიმსკიდელობით უნარი აღარ აქვს ნაკლებ სიმსკიდელობს, ჯაჭვური პროცესია, მაგრამ ამ პროცესს თავი და თავი წლების განმავლობაში რა არის ეროვნული ბანკი. აქ სხვაზე პასუხისმგებლობა გადატეხვა არის, უბრალოდ თავის მოტყუება. რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ საგარეო შოკებზე და ასე შემდეგ, ესე არ ხდება. შეიძლება რაღაც შოკს გავლენა აქ, მაგრამ იმდენად ერთჯერადია, რომ ამას არ შეიძლება ქონდეს რამდენიმე წლიან პერიოდში გავლენა და რამდენიმე წლიან პერიოდში გავლენა აქ ზუსტად ეროვნული ბანკის პოლიტიკას რა. და ეროვნული ბანკი იმის გამო, რომ უპასუხისგებლოდ მოკლედ რაც გასცემს ამ ფულის მასას და თანამობს, რომ მე არ გავცემ ფულის მასას და ავზრდი ფულის მასას ეკონომიკაში. სწორედ ეს ამას მივყავართ რეალურად ჩვენ ინფლაციამდე. მთავარი პრობლემა არის ის, რომ ჩვენ ყოს ინსტიტუტი, რომელიც თვითონ განკარგავს რეალურად ჩვენთან ქვეყანაში რამდენი უნდა იყოს ეკონომიკაში ფული,
როგორ უნდა იყოს და რამდენი ისე საზოგადოებრივ ბანკებს. ეს იმდენად ასე ვთქვათ არასწორი მიდგომა, მე საერთოდ გონია რომ ბანკი არ უნდა იყოს ეროვნული ბანკი სანამ შეიქმნებოდა სამყაროში. მაგრამაც არსებული კომერციული ბანკები პასუხისგებლიანი. აი ამ შემთხვევაში არ გაპასუხისგებლო. ნახე, შენ მაგალითად ხარ კომერციული ბანკი და მე ვარ ეროვნული ბანკი და მე შენ გეუბნები რომ აკაკიცი რა არის? მიდი შენ რამდენიმე რაც არ უნდა რისკზე წახვიდე. თუ პრობლემა შეგექნა ლიკვიდობის, ანუ გულისყოფი მასო შენ ვეღარ ისწრებს. მოდი ჩემთან გაძლევ ფულს. მაშინ თუ ესეთი დაზღვეული სიტუაცია აქვს კომერციულ ბანკებს. რატო ვაწყდებით ესეთ სიტუაციას, რომ გვაქვს 12, 15 და ხშირ შემთხვევაში 30%-იანი საპროცენტო განაკვეთი ბანკების მხრიდან. კი ბატონო, აქაც ნუ რამდენიმე კომპლექსური პრობლემაა. ერთი დავიწყოთ იმას, რომ ზოგადად რეფინანსირების განაკვეთი საკმაოდ მაღალი იყო ჩვენთან და ესეც ფასებს საპროცენტო განაკვეთზე მუშაობს, მაგრამ მეორე უფრო მეტად მნიშვნელოვანი ჩემს პირადად მათ შორის არის ის, რომ ანუ აქაც მოთხოვნა მიწოდება. ანუ ჩვენ იმდენად ანუ ესე ჯაჭურია, ნახე, იმდენად ღარიბი ქვეყანა ვართ, რომ დანაზოგებისადმი ისე მიდრეკილება ეგრეთ წოდებული სეივინგი დაბალ დონეზე იყო. ხო, მაგალითად იაპონიას რო შევედავთ, იაპონიას საპროცენტო განაკვეთები მინუსშიც კი ქონდა, ანუ ოღონდ შესესხი გაიტანე და აქეთ ფულს მოგცემო მაგაზინებში. ან წარმოიდგინე, შევა 1000 იუანი პირობითა თუ რა არის გაიტანო და 500-ზე ბოდა გიდავე. წარმოიდგინე ესე 900 და დაბრუნო უკან. არა, დაბრუნება არის აქეთ ფულს გაძლევენ ოღონდ ანუ იმ პროცენტს რასაც იღებ, ანუ მინუსი ფასნიშნავს, რომ იმ 1000 პირობითად კიდე გიბატებენ ასე და წადიო, ანუ აღარ იყდი არაფერს. რა ეგეთი ამბავია დაახლოებით. ხო და ეგ არის იმიტომ რომ დანაზოგებისა მიდრეკილება არის მაღალი და ახლა ჩვენთან ეკონომიკა არის მცირე ისე სახელმწიფოს გამო რომ ქონება არ გვაქვს ასე ვთქვათ ეკონომიკაში ჩართული ადამიანებს აქვს ნაკლები შემოსავალი ნაკლები შემოსავლის გამო ჩვენ უფრო მეტი გასავალი გვაქვს და დანაზოგი ცოტა გვაქვს და სამომისად დანაზოგი შედის ცოტა კომერციულ ბანკებში და კომერციულ ბანკი რა არის შუამავალი ხო კომერციულ ბანკი ერთისგან იღებს მეორე საზღებს ამისგან თუ ცოტას იღებს და აქ ბევრცესხებს უნდა რომ ფული აიღოს ეს საპროცენტო განაკვეთს ისეთ შეახვედროს. ხო, აი ეკითხოს ხალხურის ყოფილა რომ აი მე გავაკრიტიკე ახლა ეროვნულ ბანკმა რომ შეამცირა მონეტარული განკვეთა გააიაფა ფული, თქვი რომ აი ეს შედეგი უკვე მომავალ წლის დასაწყისში ინფლაციას გამოიწვევს და ჩვენ ამას ყველა ვნახავთ. იმიტომ რომ ეს კეინსიანური მიდგომათან ახლა არჩევნები მოდის და რა თქმა უნდა ახლა ფულის გაფართოებაც იქნება ბუნებრივად ეს განაკვეთის შემცირება თავის დამსახურება. მან მეკითხებოდნენ რა რომ კი მაგრამ ეს თუ ესეა, აბა საპროცენტო განაკვეთები რანაირად შეამცირებთ? სიმდიდრით, ეგ არის თავარი გამოსავალი. შენ თუ პირობითად მე ბევრი ქვეყანა თუ დიდრდება და ადამიანებს უფრო მეტი ფული აქვს, ადამიანებს აქვს დანაზოგებისადმი უფრო მეტი მიდრეკილებას. ეს დანაზოგები როდესაც იზრდება, საპროცენტო განაკვეთი იკლებს. საპროცენტო განაკვეთი იკლებს, იმიტომ რომ ბევრი ფული აქვს, რომელსაც უნდა გასესხება. იმიტომ ეს ფული ესე ვერ დარჩება, იმიტომ რომ ეს ფული არის ამ კომერციული ბანკის ვალდებულება რაღაც კუთხით, ხო? იმიტომ რომ ამას უნდა მისცეს დეპოზიტზე შეღავის ნომინალზე უნდა გაასესხოს, ხო? და აქედან გამომდინარე ეს ჯაჭური პროცესია ეს. ეს გასაგებია. კარგი, ბოლო კითხვის კი მინდა რომ წავიდეთ და დავამთავროთ ნელ-ნელა ჩვენი ინტერვიუ, საკმაოდ გაგვეწერა მე მგონი. და შენ მინდა რომ შემიჯამო თქვენ შენი გამარჯვების შემთხვევაში, შენი პარლამენტში მოხვედრის შემთხვევაში. ესე როგორ იბრძოლებ და რა შეიძლება კონკრეტულად ადამიანების ცხოვრებაში. სადაც ერთი წვეთი თავისუფლებას კი შეიზღუდება, ყველგან ვიქნები მე და ბოლომდე ვიბრძოლებ. то ისე და ისე გითხარი რომ თავარი არის ფუნდამენტი რაზეც დავარ ხო ეს არის პასუხისგებლობა და ინდივიდუალური პასუხისგებლობა რასაც მოყვება თავის ერთმანეთს გარშე ესენი არ არსებობს ორივე ერთად უნდა იყოს აქედან გამომდინარე სამწუხაროდ და სავარაუდოდ ესეც იქნება რომ პარლამენტში ისე დაიწყება რაღაცაების თავიდან გადაფასება ახალი რეგულაციები ახალი ჩარჩოპირობები რაც ბულშიტია ნებისმიერ შემთხვევაში სწორედ აი მიმართულებით ვიმუშავებ და მეორე ეკონომიკის მიმართულებით იმენ პოპულიზმს ვაწყდებოდით მათ შორის პარლამენტშიც რომ აიოს არ მიუცემთებას რომ აი ეს პოპულიზმი საჯაროდ ვინმეს დააჭეროს და იმავისად ის გადაწყვეტილება რაც ეკონომიკაში მიიღება რაც მავნებლობა ძალიან მეტი სწორედ ამ თემზე ვიბრძოლებ ხო არ მიიღონ და რასაკვირველია ფუნდამენტი ამ ყველაფერს იქნება ის რომ ყოველდღიური მუშაობა პრივატიზაციაზე და იმ ტრიბუნას გამოიყენე ბუნებრივია ყველაზე მთავარი ეგ არის რომ ის ტრიბუნა შემდგომში მედიები გამოიყენო იმაში რომ ხალხს უფრო და უფრო მეტ ადამიანს დავანახო რომ პრივატიზაცია არის მნიშვნელოვანი ჯერა თუ არა ჩემი შესაძლებლობები ძალიან ჯერა რა იმიტომ რომ მე ზოგადად ცხოვრებაში მებრძოლია რაც გამოვიარე რამდენჯერაც არ უნდა რაღაც წავქცეულიყო რაღაცა უბრალოდ აღშენილია და დავნიშნე ეგ მაქვს მაგას გამოვტვდი ჩემთვის იმიტომ რომ რაც არ უნდა მოხდეს უბრალოდ რაცა ძალის მე ვაგრძელებ მაინც და სწორედ ეს არის რომ სანამ ბოლ ფინიში არ გავალა გაჩერება არ შემიძლია ასე რომ მაგ ჩემი შესაძლებლობებისაც წამს ძალიან დიდი მადლობა ნოდარ მადლობა შენ საინტერესო იყო
მეგობრებო, თუ მოგეწონათ ნოდარის ინტერვიუ, დაალაიკეთ აუცილებლად ჩვენი არხი, გამოიწერეთ, კომენტარები დაგვიტოვეთ და შემდეგ სტუმრობაში გავცენთ ნოდართან ერთად პასუხებს თქვენ კომენტარებს. კარგად იყავით. კარგად.